2007 წლის 20 მაისს თბილისში მელიქიშვილის გამზრდზე დღისით მოქალაქეების თვალწინ მოკლეს ქართველი პოლიტიკოსი და საზოგადო მოღვაწე გურამ შარაძე. გურამ შარაძე ცნობილი იყო თავისი მკვეთრი ეროვნული შეხედულებებით. წლების განმავლობაში იგი აქტიურად მონაწილეობდა პოლიტიკურ და საზოგადოებრივ პროცესებში. იყო მოძრაობა ენა მამული სარწმუნოების ერთ-ერთი ლიდერი და ხშირად გამოდიოდა ქართული ენის, მართლმადიდებლობის და ეროვნული იდენტობის დაცვის მოწოდებებით. გურამ შარაძე იყო ადამიანი, რომელიც საკუთარი ქვეყნის ენისა და სარწმუნოების დაცვისათვის იბრძოდა. ჩვენ ვალდებულები ვართ მისი გზა და იდეები გავაგრძელოთ. გურამ შარაძის მკვლელობის ადგილზე დღეს პოლიტიკური პარტია მამული ენას სარწმუნოების თავმჯდომარე ზაურ ხაჩიძე მოქალაქეებთან და მხარდამჭერებთან ერთად იმყოფებოდა, სადაც სანთლებით, ყვავილებითა და წუთიერი დუმილით ეროვნული გმირის გურამ შარაძის ხსოვნას პატივი მიაგეს. აი დღეს საქართველოს უნდა იყოს, საქართველოს უნდა იყოს, ქართული უნდა იყოს, ჩვენი ბრწყინვალე ადამიანი, ეროვნული სული გატენილი, შეყარებული თავის სერზე, ქვეყანაზე, წინ აღუდგა, აი მუსლახშუებას, რომელიც აი იმ სისხლო ხალხმა ჩვენი გურამი გამოგვაცალეს ხელიდან და იმათ პასუხი უნდა ღოთ, დღემდე არ უღიარდება. ჩვენ ახლა ჩემო ქართველებო და საქართველო მინდა მოგმარხოთ თქვენით რომ გავაკეთებ წერილს მიმართა მთავრობას ბატონი გურამი უნდა ვაღიაროთ ეროვნულ გმირად. ეს ღირსია ეს კაცი, ეს იყო ერთ-ერთი ბრწყინვალე ადამიანი, რომელიც წინ აღუდგა იმ უსახლოებას, რომელიც იმ სააკაშვილის რეჟიმმა მოიგო. ჩვენმა მომავალმა თაობამ რა იზოდეს და მე მინდა რომ საქართველოში გურამის აი ასეთი ეროვნული სულით ბევრი ქართველი გაიზარდოს. ჩვენ ვერავერ მოგვერევა არადიული დიდება ბატონი გურამის